ოჯახის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ეს არის ახალი 6 სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. ბიძინა ივანიშვილის მიმართვა ხელისუფლებას ქართული ოცნების ლიდერი მზადარის ხელი მოაწეროს არჩევნების აღიარების ვალდებულებას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არსებული საარჩევნო გარემო შეიცვლება და დაკმაყოფილდება 6 მოთხოვნა. მათ შორის სახელმწიფო აუდიტის მიერ დაწესებული ჯარიმების აღსრულების შეჩერება, არჩევნებში ემიგრანტების მონაწილეობის მიზნით ყველა პირობის შექმნა, ასევე უწყებად შორის კომისიაში კოალიციის წარმომადგენლის შეყვანა. საკუთარი პირობები ივანიშვილმა უკვე გააცნო დიპლომატიურ კორპუსსა და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს. დიპლომატები დღეს ქართული ოცნების ოფისში იმყოფებოდნენ. ბიძინა ივანიშვილის განცხადება ჟურნალისტებს კოალიციის პრესპიკერმა წაუკითხა. მოგვიანებით მედიის შეკითხვებს თავად ქართული ოცნების ლიდერმა უპასუხა. ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს. თამთა, უფრო კონკრეტულად, რა მოთხოვნებს აყენებს კოალიციის ლიდერი? ბიძინა ივანიშვილი მიიჩნევს, რომ არსებული ვითარებიდან გამომდინარე პრაქტიკულად თავისუფალი არჩევნების ჩატარების შესაძლებლობა გამორიცხულია. ის საერთაშორისო თანამეგობრობას უგზავნის 6 პუნქტიან მიმართოს, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი მზადარის არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. კონკრეტულად რაც შეეხება აი ამ 6 პუნქტიან მიმართვაში ჩამოყალიბებულ პუნქტებს, ერთ-ერთი არის აუდიტის სამსახურის მიერ განხორციელებული უკანონო ქმედებების შეჩერება. გარდა ამისა, ბიძინა ივანიშვილი მიიჩნევს, რომ ამომრჩეველთა 25% გადახვეწილია საზღვარგარეთ და მათ უნდა მიეცეთ თავისუფალი არჩევანის გაკეთების საშუალება. ბიძინა ივანიშვილი ასევე მოითხოვს უწყებათაშორისი კომისიის შემადგენლობაში კოალიციის წარმომადგენლის ჩართვას. გარდა ამისა, ბიძინა ივანიშვილი მოითხოვს სატელიტური თეფშებზე აკრძალვის მოხსნას და საზოგადოების სრულად ინფორმირებას. ბიძინა ივანიშვილი ასევე აცხადებს, რომ სამოქალაქო სექტორის მიერ შეთავაზებული ქცევის კოდექსის დაცვის მექანიზმის შემუშავდეს კოალიციის ლიდერის 6 პუნქტიანი მიმართვა საზოგადოებას პრესპიკერმა გააცნო. ჩვენ მაინც მზად ვართ დღესვე მოვაწეროთ ხელი არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას მხოლოდ იმ პირობით, რომ დღეიდან არჩევნებამდე საარჩევნო გარემო პრინციპულად შეიცვლება და დაკმაყოფილდება შემდეგი მოთხოვნები. დაუყოვნებლივ შეჩერდეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინიციირებით გამოტანილი ყველა ჯარიმის ყადაღისა თუ სანქციის აღსრულება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ კოალიცია ქართული ოცნების შემოსავლებიდან და ხარჯებიდან ამოირიცხოს ის თანხები, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებთან არაფრით არ არის დადასტურებული, გარდა კონტროლის პალატის ვარაუდებისა და მხოლოდ ვარაუდების საფუძველზე გამოტანილი სასამართლო გადაწყვეტილებებისა. შეიქმნას ყველა პირობა იმისთვის, რომ ემიგრაციაში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა, ეს არის ამომრჩევლის თითქმის 25%, მოახერხონ არჩევნებში მონაწილეობა, თუნდაც ამისათვის საჭირო გახდეს ხმის მიცემის დღის შეცვლა. დაუყოვნებლივ მოიხსნას ყველა დაბრკოლება კერძო კომპანიების მიერ მოსახლეობაში სატელიტური თეფშების გასავრცელებლად და სახელმწიფომ ხელი შეუწყოს ამომრჩევლის ინფორმირებულობის გაზრდის მიზნით დაგეგმილ სხვა პროექტებს, მაგალითად ქართველი ემიგრანტების ინიციატივას. უწყებათაშორისი კომისიის შემადგენლობაში შევიდეს კოალიციის წარმომადგენელი. კომისია მიმუშაოს ყოველდღიურ გამჭვირვალე რეჟიმში და სხვა საკითხებთან ერთად დაუყოვნებლივ განიხილოს პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეების დევნის, მათ შორის დაპატიმრებების, სამსახურიდან განთავისუფლების, შანტაჟის დღემდე მომხდარი ყველა ფაქტი. სამოქალაქო სექტორის მიერ შემოთავაზებული და კოალიციის მიერ გაზიარებული ქცევის კოდექსის დაცვის მონიტორინგისთვის შეიქმნას ქმედითი მექანიზმი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით. ერთადერთი ქმედითი მექანიზმი, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი ჯერ კიდევ ანგარიშს უწევს, ეს არის საერთაშორისო დემოკრატიული თანამეგობრობის პოზიცია. არც ერთი ჩვენი მოთხოვნა არ საჭიროებს კონსტიტუციის შეცვლას. არც ერთის შესრულებას არ სჭირდება დიდი დრო. ყველაფრის მიღწევა შეიძლება, თუ იქნება თქვენი ნება. მიუთითოთ სააკაშვილს და მკაცრად მოსთხოვოთ შეწყვიტოს საკუთარ ხალხზე ძალადობა და საერთაშორისო გარემო ოდნავ მაინც მიუახლოს საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენ და თქვენ ერთი და იგივე არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. ან დღესვე ერთად ვიღებთ გადამჭრელ ზომებს და უზრუნველყოფთ არჩევნების სამართლიანობასა და თავისუფლებას, ან ერთი თვის შემდეგ მაინც ერთად მოგვიწევს გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანა.
მე გაგაცანით ბიძინა ივანიშვილის მიმართვა საერთაშორისო თანამეგობრების მიმართვა. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ დღემდე საკუთარი მაგალითიდან გამომდინარე ცდილობდა ეჩვენებინა საქართველოს ხელისუფლების რეალური სახე. კოალიციის ლიდერი ასევე აღნიშნავს, რომ არც დღეს და არც არჩევნების შემდეგ, მიუხედავად ყველაფრისა, ის არ აპირებს პროცესების გადატანას ქუჩაში და ყველანაირად შეეცდება, რომ ამ მრჩეულს თავისუფალი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა ჰქონდეს. 25%-მდე ჩვენი მოქალაქეები და ასეთი რაოდენობის არაზუსტ არყოფილა საზღვარგარეთ გარეთ არიან გასული და კარგად წარმოგიდგენია თქვენ ორშაბათ დღეს. აბსოლუტური უმრავლესობა იქ დაგეგებულია ისეთი შრომით, რომ მათ არავინ არ გაათავისუფლებს და ძლივ სამსახურები აქვს ნაშოვნი მათ და ორშაბათს პრაქტიკულად ძალიან ხშირად ერთი ქალაქიდან მეორეში უნდა გადაადგილდნენ და ესე შემდგომ პრაქტიკულად უარი უთხრეს მათ არჩევნებში მონაწილეობას. ამას ცდილობენ, რომ საქართველოს მოსახლეობა მაქსიმალურად არ მოვიდეს არჩევნებზე. ამიტომ დადიან და პოლიციის ძალით ახდენენ ძალადობას, რომ როგორმე დააშინონ და რაც აქვს დაგეგმილი, რომ არჩევნების დღეს ვინც არა მათი მომხრე არ გამოვიდეს არჩევნებს. ისაღა ჩვენ დარჩენილი ძალებით არჩევნებს მაინც მოვიგებთ და თუ მოახერხებს თქვა და ეს უხეშად ერთ დღეში გადაწერენ და ესეთი რაღაც და ამასაც დავაფიქსირებთ, ჩვენ ყველაფერი კარგად გვაქვს დაგეგმილი და ყველაფრის კონტროლს მოახერხებთ. რომ რაც მოხდა დღემდე დავივიწყებთ მას, თუ ახალი კანონდარღვევები არ იქნება და ახალი კრიტიკული მასა არ გაჩნდება მათი ქმედებით, ჩვენ ნებისმიერ შედეგს ვაღიარებთ. აი მას ვამბობთ ჩვენი განცხადებით. კოალიციის ლიდერმა ასევე განცხადება გაკეთა სოფელ ლაფანყურში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. მან აღნიშნა, რომ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა აღნიშნული სპეცოპერაცია მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების ავანტიურა იყოს. ფოტოშოლის 3-დან მესამე კარგად არ ვიცით, თუნდა იყო ორი ჩვენი მხარდამჭერი იყო და ძალიან კარგად ისმინდა ჩვენი ბიჭები. ჩვენი ხელისუფლება არ იმსახურებს ძლობას, ჩემსას, როგორც ისევე მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის. და რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობის უმრავლესობას, ისევე მეც მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაღაც ხდება ისეთი, რაშიც შეიძლება ეს რაც იყოს ამანტიურა ისევ ჩვენი ხელისუფლების. ის რომ დღემდე არ ვიცით, იცით თქვენ რა უნდათ იმათ, როდესაც ძებლები აიყვანეს. როდესაც ძებლები ან ფულს ითხოვენ, ან ტერიტორიას ითხოვენ, ან თავისუფლებას ითხოვენ, ან თვითფრინავს ითხოვენ, ათასნაირი ყოფილი ესეთი. რა უნდათ მათ გააცხადეს, რა მოითხოვეს, სამჯერ შეცვალეს, ორჯერ შეცვალეს ძევალი. რატომ არ აცხადებდნენ დღემდე? აბა თქვენ დამეხმარეთ. რა უნდათ, რას ითხოვენ ტერორისტები? მეორე, რაც იწვევს ისევ ეჭვს, ის რომ გამოაცხადა ბოგერიამ თვითონ, აიყვანეს ბავშვები, შემდგომ ბავშვები ჩაანაცვლეს ადგილობრივი პოლიციით, გონი ხო, პატრულით. ამის შემდგომ პატრული ჩაანაცვლეს სპეცრაზმელებით. ეს რას აჩვენებს? ერთხელ ნუხმაურობთ, რა ძალიან გთხოვთ. ეს აჩვენებს იმას, რომ ესენი არ იყვნენ ესე აგრესიულები და რაღაც მოლაპარაკებებზე მოდიოდნენ, ხო? ესე ხო არ არის, რომ ჩაცვალა, ჩაანაცვლა ერთი მეორე. რა უცლებელი იყო პირველ დღესვე ცეცხლის გახსნა და რატომ შევიდნენ ძალადობაზე? რატომ არ გაგრძელდა მოლაპარაკებები? რამდენიმე ჩვენ ვიცით უამრავი მაგალითები, როდესაც კვირაობით გრძელდებოდა ტერორისტებთან მოლაპარაკებები იმისთვის, რომ ადამიანის სიცოცხლე შეენარჩუნებინათ. არ უნდა დაიღუპოს არც ერთი ადამიანი. სად შანს აუცილებლობა იმის, აი რაც ინფორმაცია გვაქვს იმის საფუძველზე, რომ შეტევაზე გადავიდნენ და განადგურება დაიწყეს. და უკვე სამი ახალგაზრდა ჩვენი დაღუპულია. კოალიციის ლიდერის ინფორმაციით, ლაფანყურში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, 2 სექტემბერს თელავში ქართული ოცნების აქცია აღარ გამართება. ეს ყო პირდაპირ ჩართვა ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან და თამთა ჯანაძე. დღეს კიდევ ერთი მთავარი თემა ლოპოტას ხეობა, სადაც სპეცოპერაციის ძირითადი ფაზა უკვე დასრულებულია. სოფელში, საიდანაც რამდენიმე კილომეტრის დაშორებით შეერაღებული დაჯგუფების დევნის ოპერაცია მიმდინარეობს, ოფიციალური ინფორმაციის არ შეერათ. ლაფანყურის მცხოვრებლების საკუთარ ვერსიებზე საუბრობენ. ადგილობრივებს ცოტა ხნის წინ ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია საუბრა, რომელიც უკვე მეორე დღეა ლაფანყურში მუშაობს. იმედა, კონკრეტულად რა ვერსიები აქვთ სოფლის მცხოვრებლებს? რას ამბობენ და რას ფიქრობენ ლაფანყურის მცხოვრებლები სპეცოპერაციიდან 2 დღის შემდეგ? მას შემდეგ, რაც უშიშროების საბჭოს მდივანმა დიდა ბოკერიამ გააკეთა განცხადება, რომ დატაცებული ახალგაზრდები მძევლად ჯერ მესაზღვრეთა პატრულმა, შემდეგ კი შიდანგაშ საქმეთა სამინისტროს ოფიცრებმა ჩაანაცვლეს, აღმოჩნდა, რომ ლაფანყურის მცხოვრებლების ერთი ნაწილი ამ ვერსიას არ ეთანხმება და მათ საკუთარი ვერსიები აქვთ ამასთან დაკავშირებით. გოგონი რა მთავრობის და ენი ტყუვიან არავითარი აგი რუსი არ გადმოცულა, არ წაუყანა. ეგ ბიჭები არიან ნაციონალების იცენი. აიყვანეს იქა, აქეებს იმღამეს. ორი ჭამეს იქა ყავდა და მეორე დღე ჩამორეკეს გარეკეს. ეხლა რატო არ უშვებენ იქითა? რატო უნდა როიქათო? გამაუ, გაცევე კითხოთ იმ ბიჭებს. ვინ წაიყვანა? გადმაცა მეორე არხმა გოშინ, გონ როგორ თვითი არ იყავს აქცი. გზეშალავ.
გზა როგორ შეიძლება იმას სულ ყველა ბილიკი იქიან დაღისტანში დადიან სანადრო ზეგენ და როგორ შეიძლება გზა არავითარ გზა შეიძლება იმას არაფერი საწყური შააჩინეს მთელი საქართველო მთელი ეს კახეთ ეს წუხელი მთელი გამე თვითფრინავი არ დამადინე და ეგენი სამი დღის წინ გარეკეთა დღეს დაფრინა თვითფრინა ეს მოხდა აი საცა ჩვენი საგუშაგოებიდან იმის ქვემოდან ეს ბავშვები გაიტაცეს არა ხო ეგრე მოხდა და იმის ზევით არის 150 კაცი. რატო ისინი არ გაიდეს? მეცხვარეები, მეძროხეები არიან. მეცხვარი ძროხა ხავთ იქ ზევით. ანუ ეს ახალგაზრდები თქვენ ამბობდით ნაციონალური მოძრაობის ყველა იმათი წევრების შვილები არიან. ისი. აი, ახლა ზუსტად ვერ გეტყვი, ახლა ზუსტად ხუთივეს ვერ გეტყვი, რომ ყველა იმათი შვილებია, მაგრამ უმეტესობა იმათი შვილები იყო. ეგენი ხო გამტაცებლები არ არიან, ეგენი გატაცებული ბალღები არიან. აქამდე რატო არ გამოუშვეს? იმიტომ რომ არეგულირებენ თავის იმაზე, რომ ათქმეინო ყველაფერი. ორდიანი დაკითხვის შემდეგ, როგორც უკვე იცით, სამართალდამცველებმა ხუთივე ახალგაზრდა სახლში დააბრუნეს. ისინი პირასაუბრებში ამბობენ, რომ მათ ჟურნალისტებთან საუბარი აუკრძალეს, კონტაქტი აუკრძალეს. ეს ახალგაზრდები ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ყვებიან, რომ შეერაღებულ ადამიანებთან მათ თხოვეს გაყოლოდნენ საქართველოს-რუსეთის საზღვრამდე და შემდეგ უკან სახლებში დაბრუნებულიყვნენ. ამისათვის მათ თანხაც აჩუქეს ამ ახალგაზრდებს ტანსაცმელის და კარგადას გაუმასპინძლნენ, როგორც თავად ამბობენ ახლობლებთან საუბარში. ასევე ლებლად ვიტყვი რომ ადგილობრივების მეორე ნაწილი აბსოლუტურად იზიარებს ოფიციალურ ვერსიას, იმ ვერსიას, რაზეც ხელისუფლება საუბრობს ორი დღის განმავლობაში. გმადლობთ, ეს იყო იმედა დარსელია, რომელიც სოფელ ლაფანყურის შემცხოვრები ადამიანების ვერსიებით საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ადგილი, სადაც ლაფანყურის ხუთმა მკვიდრმა გაუჩინარებამდე იქეიფა, ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ლოპოტას ხეობიდან ექსკლუზიური მასალა მოგვაწოდა. გიორგი მანჯავიძე ოპერატორთან ერთად ხეობის იმ ტერიტორიაზე შევიდა, სადაც ხუთი ლაფანყურელი გატაცებამდე ქეიფობდა. ტყის სიღრმეში ნასუფრალის კვალი ახლაც რჩება. ხეობაში ჩვენს ჯგუფს მეგზურობას ლაფანყურის ერთ-ერთი მკვიდრი უწევდა. სოფლიდან ამ ტერიტორიამდე მისასვლელად მეცხრე არხი ჟურნალისტსა და ოპერატორს თითქმის 2 საათი დასჭირდათ. რთული რელიეფის გამო გადაადგილება ძნელი იყო. ხეობა, სადაც ეს კადრებია გადაღებული, ახლაც ჩაკეტილი რჩება, თუმცა გადაღებმა ჯგუფმა იქ შემოვლითი გზით შეაღწია. ახლა მივედით ზუსტად იმ ადგილას, სადაც იმ ახალგაზრდების გატაცება მოხდა სავარაუდოდ. აი ეს არის ის ადგილი. ხედავთ, შედარებით ახალი ნაკურჩხალია. ბადრი, სავარაუდოდ ეს არის ხო ის ადგილი, საიდანაც მოხდა იმ ბიჭების გადაცემა? სავარაუდოდ ეს არის, აქ არის ნამწვადავები, პამინდურები გადაწოვებული, როგორც ინფორმაცია გვხვდებოდა. არაყიანი ფოთლი იყო დამრჩალი, ჩიქები იყო დამრჩალი, დასმული იყო არაყი, პური იყო დამრჩალი, ფოთლი აქ არის. არაყია? არაყია ნამდვილად. ამდე რეკავდნენ ერთ-ერთ ტელეფონზე, მაგრამ არ დასწრებდა, ზარი გამოდიოდა. მე გაიტიშა ტელეფონს. დაახლოებით 5 საათს კი ალბათ. ხოლო ამდენად რთული რენიუსი. თვითონ დიდი ხეობა არის და არის ნასახლარები, დანტატოებული რაღაც შენობები, ნანგრევები, რაღაცები. თვითონ ხეობაც ზოგან არის ძალიან კლდიანი ადგილები, მიუვალი ადგილები. საშუალოდ რთული არ იქნება რა, რთული ტერიტორია, იმიტომ რომ ადრინდელი მცხოვრებლები სავსეა ეს ხეობა. მაცხოვრებლებით ადრე ყველგან დანატოვარია რაღაცა ნიში, რომ აქ ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობდა და ითვლებოდა ერთ-ერთ თავშესაფარ ადგილად. აქ აფარებდნენ თავს ომიანობის დროს და ეს იყო ტერიტორიასაც იმედიანად გრძნობდნენ თავს. შესაძლებელია მაგითოც გახდა ამდენი ტექნიკა და ამდენი ჯარი მობილიზება საჭირო, ძვილად აიყვანა და რაღაც არ მომხდარიყო, ან არ გაქცევიყო და რაღაც.
ლაფანყურში დღეს პრეზიდენტიც ჩავიდა მიხელ სააკაშვილის ვერტმფრენი ლოპოტას ხეობაში დაეშვა, საიდანაც ესკორტეთ ქვეყნის პირველი პირი სოფელში შევიდა და ადგილობრივებს შეხვდა. სკოლის ეზოში გამართული შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. მას ის ხუთი ახალგაზრდაც დაესწრო, რომლებიც გატაცებულები იყვნენ. ადგილობრივები ხვებიან, რომ შეხვედრისას სააკაშვილი მათგან რამდენიმე კილომეტრში მიმდინარე სპეცოპერაციაცაც შეეხო და სოფლის მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა. და მე ვიქნები კარგად, როცა გზასაც გამოვიყავ, უსაფრთხოება რომ არასოდეს აღარ უნდა დავარ. აი, ეგარი თავარი უსაფრთხოება. იქითა ჩვენ ძმები არიან ქეციქით, მაგრამ ჩამოვიდნენ როგორც ხოლოს სტადიონზე შიდობიანად, სამეგობროდ, სავაჭროდ, საურთიერთოდ, სუფრაზე დიდი სიამოვნებით ყველას მივიღეთ, მაგრამ ეხა იარაღით გამოვისიერე, ვისაც მინდა დავიჭერ, ვისაც მინდა ავიყვან, რასაც მინდა ვიზამ და ჩვენ არაფერი აქნათ. ეს ვის ინტერესებს შეძლებს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ჩვენი მტრის, ჩვენ საქართველოს დამპყრობლებს. ამიტომ ვფიქრობ კახეთის ხალხი და თქვენც მათ შორის დარწმუნდით, რომ საქართველოსში ხალხი დაცულია. ძალიან რთული ოპერაცია იყო, ურთულესი ხეობა, აქ 20 კი არა 5 რო გამაგრებულიყო. მაგის კალენტრალება გაჭირდებოდა. მაგრამ ჩვენი ბიჭები, პეცრაზმელები ძალიან გმირულად მოიქცნენ, მათ შორის თავის სიცოცხლის ფასი. მაგრამ ნუ ესეთი აქ რომ შვიდობა იყოს, ეს არის ყველაფერი. ამისთვის ალბათ შეიძლება ჩარეს კაცები ხდიან შვიდობა სიცოცხლის ფასს, მაგრამ ბევრად უარესია რომ ამის ეს დაგუშვა მე რა მოხდებოდა ყველა კარგად ნახეთ 10 წლის წინ. მე შეიძლება ყველა მოედოს და ისევ დაიწყოს კრიმინალი, გადაცება, უბედურება და ხა ეს სხვა ქვეყანას ვაშენებთ, ეგრე ვაშენებთ, რაც შეგული წელებზე ფეხს ვიდგათ, ხსები მიყავს ყველგან, ქალაქებს ვაშენებთ, ეგრე თელავი როგორ შენდება უყურებთ. აღსადგენი გვაქვს რა სტიქიემ დაგვიგდია, თველი გვაქვს ახლა გასაკეთები, რა დროს ლეკიანობაა და რა დროს არეულობა, ხა ეს სრულიად გამორიცხულია. ამათ ცოტა დრო და ასე დრო და იმართულება შეეშალათ, ვინც ეგენი გამოაგზავნა და ვინც გადმოვიდნენ იმათაც. მაგრამ და მეორე ახლა ხელის აღმართვა ჩვენ მოქალაქეებს არავის არ ეპატრება, მოტივაცია რაც არ უნდა ქონდეს, ახლა კიდევ ერთხელ სუფრაზე დავპატიჟებთ, მაგრამ რას ნიშნავს ვიღაცა წავიყვანე, ვიღაცა წამოვიყვანე, აქ შობლები ქის გვანდენ, მე კიდე პირველ დღეს ვერ გავიგე, მეორე თუ მესამე დღეს გავიგე ამათი ამბავი და ვინც პირველი საათიდან ძებნა დაუწყო, როგორია? როგორია ეს ჯანღონის ახსენს რომ გაუჩებს სადღაც როგორია შეიძლება და უცებ ვიღაცა დაადგება თავს და თავის რაღაცა მიზეზებისთვის სადღაც წაიყვანს. რას ნიშნავს? ესე ის კი არის პირუტყვის დაყვანა შეიძლება და ადამიანის დაყვანა როგორ შეიძლება? ლოპოტას ხეობაში ოპერაციის ძირითადი ფაზა დასრულებული. ამ განცხადებას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე აკეთებს. შოთა ხიზანიშვილმა პრესკონფერენცია კახეთის სამხარეო პოლიციის შენობაში გამართა. ოფიციალური ინფორმაციით შეარაღებული დაჯგუფების 11 წევრის ცხედრები უკვე ნაპოვნია, თუმცა სად დაკრძალავენ ცხედრებს უცნობია. მინისტრის მოადგილე მხოლოდ განცხადების გაკეთებით შემოიფარგლა, ჟურნალისტების კითხვებს კი არ უპასუხა. თქვა ისიც, რომ ოპერაციის დროულად დასრულება ნისლის გამო ვერ მოხერხდა. მინდა გახსოვოთ ლოპოტის ხეობაში მიმდინარე სპეცოპერაციის ძირითადი ფაზის დასრულების შესახებ. გუშინ სამწუხაროდ ძლიერი ნისლის გამო ვერ მოხერხდა სპეცოპერაციის დასრულება. დაახლოებით შეარაღებული ჯგუფის 12 კაციანი ჯგუფის 11 წევრის გვამი არის ნაპოვნი. მინდა მოგახსენოთ, რომ გადასრული ამ 11 ადამიანის დაგზავნა მოხდება მათი რელიგიური მწარსის შესაბამისად. მათი ნაწილი არიან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების ჯგუფი კავკასიიდან. მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობის უსაფრთხოება არის უზრუნველყოფილი ყოფილი, მათ არანაირი საფრთხე არ ემუქრებათ. ასევე მინდა დავძინო, რომ სავარაუდოდ რამოდენიმე დაჭრილი შეიძლება ჯგუფის წევრი შეიძლება იმალებოდეს კიდევ ხეობის სხვადასხვა ნაწილში და ამის გამო პოლიცია აგრძელებს ძებნის ღონისძიებას. მიმდინარე სპეცოპერაციაზე განცხადება გააკეთა პრემიერ-მინისტრმა. ჩვენ მოვახერხეთ საქართველოს მოქალაქეების დაცვა, განაცხადა ვანომერაბიშვილმა და ოპერაციის მონაწილეებს მადლობა გადაუხადა. მთავრობის ხელმძღვანელის განმარტებით ოპერაციის ძირითადი ნაწილი ამ დროისთვის უკვე დასრულებულია. ჩვენ მოვახერხეთ და უზრუნველყავით საქართველოს საზღვრების დაცვა, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა. მე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს ყველა იმ თანამშრომლებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღო ამ ოპერაციაში. მე მინდა სამზიმარი გამოუცხადო ყველა გარდაცვლილი ოჯახს და მინდა ვთქვა, რომ მათი ოჯახების ზრუნველობა არის, იყო და ყოველთვის იქნება ჩვენი მთავარი საზრუნავი.
საქართველოს არის სახელმწიფო, რომელიც უზრუნველყოფს საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოებას, სტაბილურობას და საქართველოს არასოდეს არ დაუბრუნდება იმ დროს, როცა ის ვერ ეხერხებდა თავისი თავარი პრინციპების დაცვას, მოქალაქეებისა და საზოგადოებაში უსაფრთხოების წესრიგის დაცვას. კადრი, რომელიც კითხვებს აჩენს 29 აგვისტოს ღამით მეცხრე არხის კორესპონდენტმა გადაიღო ვიდეო მასალა, სადაც ჩანს ადამიანი დასისხლიანებული სახით. ის იმ მანქანაში ზის, რომელიც ლოპოტას ხეობიდან გადიოდა. ჩვენთვის უცნობია, ვინ არის ადამიანი, რა დაზიანება აქვს მიყენებული, სად მიიღო ეს დაზიანება, ან გადაიყვანეს თუ არა ის ავადმყოფოში. იმედი გვაქვს, რომ ამ კადრებთან დაკავშირებულ კითხვებს შესაბამისი სტრუქტურები პასუხს გასცემენ. ცოტა ხნის წინ სპეცოპერაციის დროს დაღუპული არჩილ ჩოხელის სახლში გადაასვენეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი მცხეთის რაიონის სოფალ გალავანში ცხოვრობდა. ჩოხელი სამბის თანაკრების მთავარი მწვრთნელი და ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი იყო. შეგახსენებთ, რომ სპეცოპერაციის შედეგად შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების სამი თანამშრომელი დაიღუპა. თორნიკე კვერენჩელაძეს ჩავრთავთ ახლა მცხეთის რაიონიდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე, გისმენთ. თითქმის ორდღიანი ლოდინის შემდეგ არჩილ ჩოხელი უკვე სახლში გადმოასვენეს. დაახლოებით 17:30-ზე გარდაცვლის ცხედარი სახლში ოჯახში გადაასვენეს. თითქმის მთელი დღის განმავლობაში ადგილობრივები მთელი სოფელი იყო შეკრებილი და ელოდებოდნენ გარდაცვლის სპეცრაზმელის გადმოსვენების პროცედურას. მთელი დღის განმავლობაში ლოდინის რეჟიმში იყო ოჯახიც, მაგრამ მთელი დღის განმავლობაში არ ჰქონდათ ინფორმაცია თუ სად იმყოფ თუ როგორ მდგომარეობაში იმყოფებოდა მათი შვილი და როდის გადმოასვენებდნენ მას. არჩილ ჩოხელს შეგახსენებთ, რომ არჩილ ჩოხელი სამბისთან ნაკრების მთავარი მწვრთნელი და საქართველოსა და ევროპის მრავალგზის ჩემპიონი, ასევე მსოფლიო თასის მფლობელიც იყო. არჩილ ჩოხელი დაღესტნის საზღვართან მომხდარი განხორციელებული სპეცოპერაციის დროს დაიღუპა. მადლობთ, ეს იყო პირდაპირ ჩართვა მცხეთის რაიონის სოფალ გალავნიდან და ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენჩხილაძე. რატომ დაატოვებინეს მეცხრე არხ სპეცოპერაციის დროს დაღუპული სახლის ტერიტორია? ცხედრის გადასვენებამდე ჩვენს გადამღებ ჯგუფს მცხეთის რაიონის სოფალ გალავანში მუშაობა აუკრძალეს. ჟურნალისტი და ოპერატორი ოპერაციისას დაღუპული არჩილ ჩოხელის სახლთან დილით მივიდნენ და დაღუპულის მამასაც გაესაუბრნენ. მუშაობისას პრობლემა მას შემდეგ შეიქმნა, რაც ადგილზე დაუდგენელი ადამიანები გამოჩნდნენ და ჩოხელის მამა გაიყვანეს. რამდენიმე წუთიანი საუბრის შემდეგ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს დაღუპული სახლობლებმა ტერიტორიის გადაღება უკრძალეს. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ ერთ-ერთი დაუდგენელი ადამიანი, რომელიც დღეს სოფალ გალავანში გამოჩნდა, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომელია. აქამდე მოვედით და ჩაულებრივად ვიღებით. ცოტა ხნის მეთქი და მე გადაიღეთ ის ვარავენ. ცოტა ხნის უფრო. აქამდე ვიღებდი ჩაულებრივად, ეხლა რატომ უნდა გავხსნით ხარ? ეგრეა ხო? ერთ წამს რა გეხოცები. აქამდე მოვედით და ჩაულებრივად ვიღებით. ცოტა ხნის მეთქი და მე გადაიღეთ ის ვარავენ. მაინტერესებს ოჯახი. არაფერი არ გაიგე, გითხარი გასაგებად რა. რატომ უნდა გითხარი? გითხარი მეთქით, მოუდე ხოლმე ოჯახის. ვერ გავიგე. უცხო არ აგიტავ, მიბძანდით. ანუ არ დავ შედაგ წავიდეთ? წადი. მიზეზი მითხარით რატომ? არაფერი გუაი წადი. არაფერი არ ვიცი. აი შენ გავიგე რო მოგეი იპონეს თუ ეს პირო რა არის დღეს? მეთხრეს ნუ დღეს გადმოასვენებენ და 12 საათზე გითხრეს, ნუ დაახლოებით 4-5 საათში ესე პრობლემა გააპატიოსნებენ ალბათ და გააპატიოსნებენ ისე მოიყვანენ მომიყვანენ. არჩილ ჩოხელთან ერთად სპეცოპერაციის შედეგად შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს კიდევ ორი თანამშრომელი დაიღუპა, მათ შორის თავდაცვის სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ძალების ექიმი. კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე სამტრედიის რაიონიდან იყო, ის უკვე გადაასვენეს მშობლიურ რაიონში. კაპრალის დაღუპვის შესახებ ოჯახის წევრებს მხოლოდ ოფიციალურად გავრცელებული ინფორმაცია აქვთ. დამატებითი დეტალები მათთვისაც უცნობია. ერთი სამბოდა და ამთავრა და რო ჩამდიოდა და რაღაცა კარგი შეხვედრა ჰქონდა და სტილოვიანი ბავშვი. არ ვიცი რა თქვა, ჩვენ არ ვიცით.
ეს არის ახალი 6-ე ბოლო მონაცემები დაჭრილებზე. ოფიციალური ინფორმაციით სპეცოპერაციის შედეგად დაზარალებულია 5 ადამიანი, მათ შორის 1 დაჭრილი 36 წლის ზურაბ ზურაბიშვილი ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფო შემკორნალობს. მას ქვედა კიდური აქვს დაზიანებული. დანარჩენი 4 დაჭრილი კი სხვადასხვა კლინიკაშია განაწილებული. ზურაბიშვილი დღეს პრეზიდენტმა მოინახულა ქვეყნის პირველი პირი დაჭრილის მკურნალ ექიმსაც გაესაუბრა. რა გამოყვანის ოპერაციას. ეს რო როგორი ის იყო ეს? ძალიან მაგარი ბიჭი, ეს ორი მედალი აქვს მიღებული საგნო მამუშობისთვის. აი ეს ბიჭები დგას საქართველოს. კი. უნდა გითხრათ რომ აი ხლა დივას როცა ზურავ ნახე გორში ვიყავ. ხო, პრეზიდენტო. და ბიჭები იქაც 4-ნი არიან, ეს კანგზერდა 3-ვე ნაოპერაციები ეს პალატაში არიან და ასევე მხნეთ არიან და მისი გამოყვანა იყო ძალიან რთული ოპერაცია, იმიტომ რომ ყველაზე შორეულ წერტილში გადაისვა ხეობის მეორე მხარეს იქ აფეთქდა ნარვზე და ეს იყო რამდენიმე საათიანი ოპერაცია ხელიტარების ცეცხლის ქვეშ, მაგრამ იმ ხალხს ვინც საკუთარი ღირსება არ გააჩნია და ამიტომ დარწმუნებულია რომ სხვას არ აქვს ღირსება. და ყველაფერი გონია დადგმული, ჩაწყობილი, ყურით მოთრეული, ყველაფერი გონია რომ ეს არაფერი არ არის, იმიტომ რომ თვითონ კიდევ ერთხელ მომრობ არ გააჩნიათ ღირსება და ვერ წარმოუდგენიათ რომ შეიძლება ადამიანს უყვარდეს სამშობლო, შეიძლება ადამიანი სამშობლოსთვის წირავდეს თავს და იყოს ნამდვილი გმირი. მაგრამ საბედნიეროდ საქართველოში უმეტესობა არიან ისეთები. სპეცოპერაციაზე განცხადებას ავრცელებს ევროკავშირიც. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია რუსეთ საქართველოს საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე სპეცოპერაციის შესახებ საქართველოს ხელისუფლების მიერ ინფორმირებული იყო, ნათქვამი არის განცხადებაში. აქვე წერია, რომ მისია ყურადღებით აკვირდება მიმდინარე მოვლენებს. ამასთან ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია სპეცოპერაციისას დაღუპული ქართველი სამართალდამცავების გამო მათ ოჯახებს სამძიმარს უცხადებს. სპეცოპერაცია დასავლური პრესის ყურადღების ცენტრშიც საქართველოს რუსეთის საზღვართან ძევლები გაათავისუფლა. ამ სათაურით სტატიას New York Times-ი აქვეყნებს. 2008 წლის ხანმოკლე ომის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბულია და სამხედროების შეჭრა მისადაც გართულებულ ურთიერთობას გაუარესებით ემუქრება, წერს პუბლიკაციის ავტორი. New York Times-ის მიხედვით მოახლოებული საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ფონზე ქვეყნის ოფიციალური პირები ყურადღებით ეკიდებიან თუ როგორ შეაფასებენ ამომრჩევლები ხელისუფლების მიერ ინციდენტის მოგვარებას. სპეცოპერაციას მაურება ბლუმბერგიც საქართველოს ძევლად დაყვანილი მშვიდობიანი მოქალაქეების გასათავისუფლებად სპეცოპერაცია დაიწყო მას შემდეგ, რაც კახეთის რეგიონში სოფელ ლაფანყურთან საეჭო შეარაღებული დიდი ჯგუფი შენიშნეს, წერს ბლუმბერგი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ცნობაზე დაყრდნობით. Wall Street Journal-ის მიხედვით კი პოლიციის ოპერაცია დაიწყო მაშინ, როდესაც მებრძოლებმა დაღესტნის მხრიდან საქართველოს საზღვარი გადაკვეთეს და 5 მძევალი აიყვანეს. სტატიის ბოლოს გამოცემი ჟურნალისტი ხას უსვამს, რომ ისლამისტი მებრძოლები საქართველო-რუსეთის საზღვარს რუსეთ-ჩეჩნეთ შორის ორი ომის დროს თავს ხშირად აფარებდნენ. სპეცოპერაციის გამო ნაციონალურმა მოძრობამ 1 სექტემბერს დაგეგმილი ყრილობები გადადო. ერთდროულად 11 სხვადასხვა ქალაქში დანიშნულ ღონისძიებებს მართველი პარტია 8 სექტემბერს ჩაატარებს. შესაბამისი განცხადება დღეს პარტიის პრესპიკერმა გააკეთა. ჩიორა თაქთაკიშულმა ოპერაციის დროს დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა. კონტის ცნობილი არის, რომ 1 სექტემბერს დაგეგმილი იყო საქართველოს 11 ქალაქში წინასაარჩევნო ყრილობის ჩატარება. ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად ეს ღონისძიება ერთი კვირით გადაიდება და ჩატარდება 8 სექტემბერს. კიდევ ერთხელ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით სამძიმარს უცხადებთ დაღუპული სამართალდამცველების ოჯახებს. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი სტეფანწმინდის რაიონს სტუმრობს, როგორც ცნობილი ხდება სნო საპატრიარქო რეზიდენციასთან პატრიარქს როგორც ადგილობრივები, ასევე ჩამოსული სტუმრები შეეგებნენ. მომლოცველებთან ერთად ილია მეორემ ჯერ გერგეტის სამების ტაძარი მოულოცა, შემდეგ კი დარიალის ხეობაში ჩაბრძანდა და იქ მდებარე მთავარანგელოზის სახელობის ტაძარი მოინახულა. პატრიარქი სტეფანწმინდაში კიდევ 2 დღეს დარჩება. დღე ჩამორზანდა ჩვენი უწმინდესი ხაგერ ცნობლები, მახევები დავხვდით ჩამოსული სტუმრები თბილისიდან და ყველა ბედნიერები ვართ და გვიხარია დღევანდელი ჩვენი უწმინდესის სტუმრობა. ტაძარში ხშირად დავდივარ და სხვადასხვა ტაძარში, მაგრამ აი აქ რაღაც სხვა იყო, ეტყობა თვითონ უწმინდესის
სამშობლო როა კუთხე როა კიდევ უფრო სვანერად მოქმედებს. უცნაურს ჩავწერა და დასახარულია ხელისთვის. თითქოს რაღაც ახალი შემოიწას კონტექსში. დღეს გვაქვს გოგოებს სოლო კონცერტი ყაზბეგში და ამ კონცერტს უძღვით უცნაურს და მთლიანად ხელს. დაცნობილი ხდება, რომ სპეცოპერაციისას დაღუპული სპეცდანიშნულების რაზმის კიდევ ერთი წევრი სოლომონ ციკლაური ცოტახნის წინ სიონის საკათედრო ტაძარში დაასვენეს. ციკლაური დღეს დილიდან ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში იყო დასვენებული, სადაც ექსპერტიზა უტარდებოდა. ამ წუთებში სიონის ტაძარში გარდაცვლილის ოჯახის წევრები და ჯარისკაცები იმყოფებიან. რუნდებით პირდაპირ ეთერში ანტენა, რომელიც შესაძლოა სოციალური დახმარების მოხსნის მიზეზი გახდეს. ვანის რაიონის სოფელ დიხაშხოში მცხოვრებ 75 წლის ქეთო ლორთკიფანიძეს სოფლის რწმუნებული დახმარების შეწყვეტით დაემუქრა. როგორც სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი მარტოხელა მოხუცი ამბობს, მუქარის მიზეზი გლობალ ტევის ანტენის დამონტაჟება. სოფლის რწმუნებული მეცხრე არხის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. ანტენა რო დავჭირათო, თუ გაქვა ანტენა დადგმული, ვინ დაგიდგაო? მე ვთქვი, ვინ დავიდგა დადგენ, მე ვთქვი, ჩამიერე ამ კუთხეში. ყველა გუკეთენ, მე ვთქვი, ეს გამიკეთენ, მარა ტელევიზორი არ მიმარგა, მე თქვა, მე ვთქვი. ხოდა მე გეხსნებო, მერეო. სოციალურს მოგეხსნითო. და იღაზა შეიძლება, მერეო. ესე იგი, ვანის რაიონში ხალხი არა ვართო? ჩემთვის არევინი ალადედა და ვერ ვხედავ ჩემთან მომცროს წინ მეზა. გამორიცხულა ჩვენ განყოფილებიდან დამერწმუნდეთ, მასეთ რაღაც არის გამორიცხული. ანუ შეუძლებელია სოციალურის მოხსნა. შეუძლებელია მაგის ნიადაგზე სოციალურის მოხსნა. წინა საარჩევნო შეხვედრები გრძელდება. ჭიათურაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ლეჟუბნის მოსახლეობა შეხვდა. მალხაზ წერეთელმა ადგილობრივებს ქართული ოცნების პრიორიტეტები გააცნო და ჯანდაცვის, განათლებისა და სოფლის მეურნეობის თემებზე ესაუბრა. წერეთელმა ქვეყანაში მონოპოლიების არსებობა დაგმოდა ხელისუფლებაში. მისი გუნდის მოსვლის შემთხვევაში ამორჩეულს მედიკამენტებზე, საწოლსა და კომუნალურ გადასახადებზე ფასების შემცირებას დაპირდა. პიროვნება ხო ეს ოჯახზე ალაპარაკი. ყველა პირობა არსებობს იმის, რომ ამ ტოტალურ გაყალბება არ მოხდეს. ამის გარანტი არის თვითონაც. მართლა ძალიან ძიმემ მდგომარეობაში ვარ. ერთი წება გენაცვალი აშენდა და მილიონები გახდნენ და ერთ წებას შია. ეს ყოფა და ცხოვრება არ არის ჩვენო. ნაციონალები დადიან. მე პირადად 3-4 უმუშევარი ვარ ოჯახიდან. ცნობილია თბილისში ახალი მემარჯვენების მაჟორიტარობის კანდიდატები. პარტია კანდიდატებს მხოლოდ 8 რაიონში აღენებს. მთაწმინდასა და სამგორში ღიად ტოვებს. მაჟორიტარი დეპუტატის მანდატისთვის პარტიის სხვა სახეებთან ერთად დავით გამყრელიძე ციბრძოლებს. ის ვაკეში იყრის კენჭს. მაჟორიტარობის კანდიდატები და ახალი მემარჯვენების საარჩევნო გეგმები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. ვაკეში პარტიის ლიდერი დავით გამყრელიძე, საბურთალოზე მამუკა კაციტაძე, დიდუბეში გიორგი ლორთქიფაინძე, გლდანში ავთანდილ სულაქველიძე, ნაძალადევში გიორგი ჩიბუხაშვილი, ჩუღურეთში გიორგი საბანაძე, კრწანისა და ისანში კი ლევან ხურცილავა და რევა სოხაძე. ეს პირები ახალი მემარჯვენეების თბილისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები არიან. პარტიაში არჩევნების მოსაგებადი ბრძვიან და აცხადებენ, რომ მათი უპირატესობა ევროპული კურსი და წარსული პოლიტიკური გამოცდილებაა. დავით გამყრელიძე იმასაც დასძენს, რომ ვაკის მანდატი 2008 წლის არჩევნებში უკვე მოიპოვა და გამარჯვების იმედი ამჯერადაც აქვს. ვაკე ყოველთვის არჩევანს აკეთებდა პროფესიონალი პოლიტიკოსების სასარგებლოდ. მგონია, რომ ეს არის გარკვეულწილად კარგი სასტარტო პოზიცია. ჩემი ხელმძღვანელი საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა კაციტაძე ერთ-ერთ უპირატესობად საარჩევნო სიების კომისიის ხელმძღვანელობას ასახელებს და აღნიშნავს, რომ კომისიაში მისი მუშაობა ამ მშევლმა უკვე არჩევნების შემდეგ 2 ოქტომბერს უნდა შეაფასოს. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება ისეთი ამომრჩეველთა სიით, რომელთაც არ ჩატარებულა ჯერ არც ერთი არჩევნები, სიკეთის თვალსაზრისით, სიზუსტის თვალსაზრისით, სიკარგის თვალსაზრისით არ ჩატარებულა ჯერ ესეთი არჩევნები, თუმცა გარკვეული უზუსტობები, გარკვეული ცდომილებები ბუნებრივია დარჩა ამ სიაში. პარტიის პოლიტიკურ შესაძლებლობებს აფასებს ფიქრია ჩიხრაძეც, რომელიც მიიჩნევს, რომ თბილისზე უფრო მეტი სამუშაო ახალ მემარჯვენეებს რეგიონებში აქვთ. რეგიონებში ბევრად უფრო რთულია ეს ბრძოლა, თბილისის შედარებით უფრო მობილიზებული ოპოზიციურად განწყობილი ქალაქია და ტრადიციულად აქ უფრო შეიძლება, ასე ვთქვათ, ბრძოლა და შედეგის დამაგრება. ახალი მემარჯვენეები მოსახლეობას გაწერილ არგუმენტირებულ წინასაარჩევნო პროგრამას პირდებიან. შედეგებზე კი ამომრჩევლის პოლიტიკური გემოვნების მიხედვით მსჯელობენ.
სახელმწიფოს პიარ აქცია და მეწარმეების უყურადღებო დატოვებას იაფასებს თავისუფალი საქართველოს ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატი იაფი კრედიტის სახელმწიფო პროგრამას. ოთარ ჭითანავას ერთ-ერთი დაზარალებული 86 წლის ეთერ ცხადაიას ისტორიაც მოჰყავს, რომელმაც ჟურნალისტებს განუცხადა, რომ მეფრინველეობის ფერმის ასაშენებლად 2008 წელს სესხი გამოუყვეს. ეკონომიკის სამინისტრო პროდუქციის გაყიდვაში დახმარებას დაპირდა, თუმცა მისივე თქმით დაპირება დარჩა. ეთერ ცხადაიას განმარტებითის კრედიტის დაფარვას ახლა ვეღარ ახერხებს, რის გამოც შესაძლოა სახლის გარეშე დარჩეს. სესხი სრულად არ მიუღია, მიიღო 180,000 ლარი და სახელმწიფოს უნდა გაეცა მისთვის 220,000 ლარი. ქალბატონმა ეთერი წამოიწყო ეს ბიზნესი, მშენებლობა კომპლექსის, რომელიც ვერ დაასრულა და თხოვნით მიმართა ხელისუფლებას, რაზეც ცივი უარი მიიღო. მე ვთხოვ ბატონ პრეზიდენტს ინტერნეტში ღია წერილი გაუგზავნე, წაიკითხოს ეს წერილი და დახმარება გამიწიოს, რაც საჭიროა ჩემთვის. ისინი დამპირდნენ, შუა გზაში არ მიგატოვებთ, რეკლამას გაგიკეთებთ, გუდვილიო თუ ვიკითხე მერე გუდვილი რა არის მეთქი და მაღაზია ყოფილა, იმაში გაგასაღებინებთო, ამას გიზამთ, იმას გიზამთო, მერე ყველა გაქრა. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ყრილობა ქუთაისის ოპერის თეატრში გამოსვლების დროს მოძრაობის ლიდერმა დღეს მოსახლეობას მხარდაჭერისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდეს. დღევანდელ ყრილობაზე წარადგინეს ქუთაისის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელიც საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი დუგლას კავთელაშვილია. ის რომ ქართული ქრისტიანდემოკრატიული მოძრაობა საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქში თავის კანდიდატურად აყენებს ქუთაისელს, პროფესიონალ პოლიტიკოს ამჯერად უკვე გიორგი ახვლედიანს თავისთავად მეტყველებს იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ქუთაისში გამარჯვება, რამდენად მნიშვნელოვანია ქუთაისელების ხმების დაცვა. ისო ქუთაისში არ არის მოგვარებული საცხოვრებელი პირობები, ისო ქუთაისში არ არის მოგვარებული სანიაღური არხები, წყლის მომარაგების პროცესი, არ არის მოგვარებული საკანალიზაციო ინფრასტრუქტურა. ქუთაისელების ოჯახში არ შესულა კეთილდღეობა. ქუთაისში დღემდე ტარდება მხოლოდ და მხოლოდ ფასადური რემონტი. საზაგაბუნია პირობას დებს, რომ საკრებულოს ხვალინდელს ხდომაზე გორგასლის ქუჩის მოსახლეობის პრობლემებს გაიტანს. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ქრწანისის მაჟორიტარობის კანდიდატმა ამჯერად გორგასლის 81 ნომერში მცხოვრები და წყალდიდობის შედეგად დაზარალებული ოჯახები მოინახულა. მოქალაქეები ამბობენ, რომ 13 მაისის სტიქიურმა მოვლენებმა მათი სახლების საცხოვრებლად უვარგისია გახადა. ხელისუფლება კი პრობლემის მოსაგვარებლად ქმედით ნაბიჯებს არ დგამს, აცხადებენ ადგილობრივები. მათ უწევს სხვაგან გააგრძელონ საკუთარი ცხოვრება, იცხოვრონ ქირით და დატოვონ საკუთარი სამოსახლო ტერიტორია. ეს იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლებას თავაზობს მიზერულ თანხას, რომელთა შეუძლებელია მათი შეონ ალტერნატიული საცხოვრებელი გარემო პირობები. ამიტომ მე, ზაზა გაბუნია, ხვალინდელ თბილისის საკრებულოს ხდომაზე დავაყენებ ამ ადამიანების საკითხს, იმისთვის რომ მათ მიიღონ ადეკვატური ფინანსური შემოთავაზება ხელისუფლების მხრიდან და რაც თავარია დაიწყოს აი ამ სახლების გამაგრების აღდგენის სამუშაოები. პრობლემები არ უსთავარის გამზირზეც, სადაც მიწისქვეშა გადასასვლელი დაიტბორა. კონკრეტული მიზეზი ჯერ ცნობილი არ არის, თუმცა იქ მდებარე მაღაზიების მეპატრონები ამბობენ, რომ პრობლემა მილების გაუმართაობის გამო შეიქმნა. სამაშველო სამსახურის შემთხვევის ადგილზე ჯერ ისევ არ მისულა. წყლის ამოტუმვას კი ადგილობრივების საკუთარი ძალები ცდილობენ. მინდა ქვეყნის ჩასვლა ვერ ჩავდივარ. მაინტერესებს, რაღაც გამოსვლელზე მოგახსენე ყურადღება. არ ვიცი. ეხა მაინტერესებს რა ხარ. მეთევზების საპროტესტო აქცია ფოჩი ნიკონეკოლძის ძაღლთან შეკრებილებმა დღეს ხელისუფლება უყურადღებობაში დაადანაშაულეს და განაცხადეს, რომ ხელისუფლება მეთევზეობა როგორც დარგი გააქრო. აქციის მონაწილეების განმარტებით ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრომ ყველა ლიცენზია უცხოურ კომპანიებზე გასცა. პრობლემები გაჩნდა ტექნიკური გადაიარაღების კუთხითაც. აქციის ორგანიზატორებმა საკუთარი პრეტენზიების გაჟღერების შემდეგ ქართულ ოცნებას მხარდაჭერა გამოუცხადეს. ჩვენი ხელისუფლება ხელს უწყობს ყველანაირად, რომ განვითარდეს თურქული ფლოტი, ანუ თევზჭერი ფლოტი, და ყველანაირად ხელს უწყობს იმაში, რომ ქართველი მეთევზე მეზღვაურები არ იყვნენ დასაქმებულები, მათ არ ქონდათ სეინერები, მათ არ ქონდათ ბუხტები, მათ ქონდათ სერტიფიცირების პრობლემა, მათ ქონდათ დასაქმების პრობლემა. ჩვენ მეთევზე მეზღვაურები უერთებით კოალიცია ქართულ ოცნებას მხარს უჭერთ ბიძინა ივანიშვილს და მაჟორიტარ კანდიდატს ეკა ბესელიას. მასში, როდესაც ფოჩი მცხოვრები ქობულეთში, ბათუმში მცხოვრები შავი ზღვის აკვატორიაში, საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები მეთევზეები დარჩენენ დაუსაქმებლები და შიმშილის პირას არიან მისულები. ხელისუფლება ღებულობს უკანონო გადაწყვეტილებას და თევზჭერის უფლებას მათ არ აძლევს და აძლევს უცხოურ კომპანიებს.
ახალი 6 ამი დასრულებულია, მე დაგემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ თავის საინფორმაციო გამოშვება.